Plehebs uchirt, ძალიან uchirt, მათ არ ყოფნით მიწები, ზოგიერთ შემთხვევაში, საწვავი, სათესი, საშუალებები, სასუქები, შხამქიმიკატები. Ხალხმა, რომელმაც ჩაის პლანტაციების მოვლა მოყანა და კრეფა იცოდა და ამის სპეციალისტები იყვნენ, დასჭირდა ჩვენს მეზობელ ქვეყანას და იქ გადადიან და იქ მუშაობენ. Მოგესალმებით, სტუდია რე და მე მამუკა ხუფარაძე გთავაზობთ მორიგ ტელეგადაცემას. დღევანდელი ჩვენი ტელეგადაცემა ეხება ქართულ-აფხაზულ პროექტს, რომელიც მხარდაჭერილია ამერიკული ფონდის მიერ, ამ ფონდს კი ქვია ეროვნული წვლილი დემოკრატიისათვის. Ჩვენ აფხაზ კოლეგებთან ერთად, აფხაზ ჟურნალისტებთან ერთად ვამზადებთ დოკუმენტურ ფილმებს. Paralelul ფილმებს, რადგანაც ესენი ერთი და იგივე თემაზე კეთდება და ამ ფილმების საშუალებით ჩვენ მოგითხრობთ იმ სამოქალაქო დიალოგის შესახებ, პრინციპში ასეთი ფორმა აქვს ამას, როდესაც ჩვენ ვიგებთ რა ხდება აფხაზეთში და ასევე აფხაზები იგებენ თუ რა ხდება ჩვენთან რა მდგომარეობა. Სხვადასხვა თემაზე, როგორც გითხარით, დღეს გვექნება ფილმების ჩვენება, უпростоრეთ ერთ ფილმს გაჩვენებთ ქართველი ჟურნალისტების მიერ მომზადებულ ფილმს, ანუ ჩვენ სტუდიაში მოამზადეთ ეს ფილმი და ეს ეხება სოფლის მეურნეობა საქართველოში, ხოლო შემდეგ კვირას ჩვენ გაჩვენებთ აფხაზების მიერ მომზადებულ ფილმს სოფლის ცხოვრება აფხაზეთში და ამ ფილმის ავტორები არიან იულია კაზლოვა და ედუარდ არაქელოვი. Დღეს ჩვენთან სტუმრად არის ბატონი თენგიზ სვანიძე, რომელიც გახლავთ ჩაის მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტი და ბატონ თენგიზთან ერთად ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ქართულ-აფხაზურ დიალოგზე, სოფლის მეურნეობაზე, გამოწვევებზე, როგორც აქეთ, ისე იქით და რა თქმა უნდა ფილმზეც. დიდი მადლობა ბატონო თენგიზ მობრძანებისათვის. Მოგესალმებით, მადლობა თქვენ. Სანამ საქმეზე გადავალთ, ორი სიტყვით აღნიშნავ მივესალმები თქვენს მსმენელს და მაყურებელს და ორი სიტყვით აღნიშნავ, რომ ძალიან კარგ, თბილ და ცხოვრებისეულ ფილმებს აკეთებთ. Ძალიან სასიამოვნო საყურებელია და მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა ბატონო თენგიზ ასეთი კარგი შეფასებისთვის. თქვენ ნახეთ ეს ფილმები. Ეხლა ბატონო თენგიზ, მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს თქვენ გააცნოთ თქვენი პროექტები. Თქვენ ძალიან საინტერესო პროექტები გაქვთ, რომელიც ეხება ჩაის, ციტრუსებს, აფხაზებთან ერთად და თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით აი ამაზე მოგვითხროთ. Ძალიან მოკლედ გეტყვით, ჩვენ რამოდენიმე პროექტი განვახორციელეთ 3 წლის განმავლობაში, როგორც თქვენ თვით პარალელური პროექტი იყო ჩვენ აფხაზ კოლეგებთან ერთად. ძირითადი მიმართულება იყო აგრარული სექტორი და ეკოლოგია. Ამ ურთიერთობებში ძალიან ბევრი რამ გამოიკვეთა, ეს ისედაც ვიცოდით, მაგრამ ძალიან ბევრი საერთოა. Ერთი ეკოსისტემაა, მოგეხსენებათ. თითქმის იდენტური ბუნებრივი და კლიმატური სიტუაცია, როგორც აფხაზეთში, ისე დანარჩენ საქართველოში. რაც შეეხება თუ გადავალთ იმ ფილმზე, რომელიც ნახეთ და რომელიც უნდა კი გადავიდეთ. განსახილველად ძალიან საინტერესო თემა. კლიმატური და ბუნებრივი პირობების გარდა იდენტური პრობლემებიც აგვაქვს სხვათაშორის. ეს არის უმუშევრობა, სოფლის მეურნეობაში ინოვაციების შემოტანა, ეკოლოგიური კატასტროფების თავიდან აცილება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ბატონო თენგიზ, იმ ფილმში, რომელიც ჩვენ გადავიღეთ სოფლის ცხოვრება, რომელიც საქართველოში სოფლის ცხოვრების მდგომარეობას ეხება, აქ იკვეთება პრობლემები. Ну, გლეხებს უჭირთ, ძალიან უჭირთ, მათ არ ყოფნით მიწები ზოგიერთ შემთხვევაში, საწვავი, სათესი, საშუალებები, სასუქები, შხამქიმიკატები.
Da, act, ისეთი გამოწვევები, რომელსაც ყველა ვერ უმკლავდება. Ამ დროს საქართველოში ვითარდება ფერმერული მეურნეობები, რომელიც რაღაც ერთგვარ, რაღაც ოპტიმისტურ, ესე იგი, იმედს გვაძლევს ჩვენს ყველას და აი თუ შეიძლება გვითხარით, ორივე შეიძლება ჩვენ შევინარჩუნოთ თუ რომელიმეს უნდა გადავერთოთ, რომელიმეს ან რომელიმეს უნდა დაუთმოთ მეტი პრიორიტეტი. Ak am să găsesc tu ufroiese globalul ăsta, ce-o credeau? Cventuis, permerul meu obreu, baset, clasicul gagebit. Sota, cnela, armo s-a dgeniarul, clasicul permerul meu obreu, bagan vitardes, și, cu ea, telsa cartolul și de zalian mravali. Imitorul, ce-o mogea să ne bat, țire mițian, cu ea canavart, s-a suplus a meu nou, s-a vorbul, aristalian, șezudul raudenului, da, isiți, Zegi, ძალიან მცირე კონტურები აქვს, ასე ვთქვათ, საკუთრებაში აღებული. Ანუ დიდკონტურიანი მეურნეობის შექმნა, რასაც კლასიკური ფერმერული მეურნეობის შექმნა მოხდება, ცოტა პრობლემატურია. Ამიტომ, როგორც თქვენ ბძანეთ, აქ უნდა იყოს უფრო შერეული გლეხური მეურნეობა და ფერმერული მეურნეობა. Იგივე მაგალითი შემიძლია მოვიყვანო და იგივე პრობლემები არის იმ დარგში, რომელიც თქვენ ახსენეთ, ჩაის დარგში, ჩაის ინდუსტრია მოგეხსენებათ, განვითარებული იყო როგორც აფხაზეთში, ისე დანარჩენ საქართველოში. Დღეისათვის ეს სისტემა პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაიშალა და დაინგრა. Შემორჩენილია რამოდენიმე მცირე კონტურის ჩაის პლანტაცია. Შედარებისთვის ვიტყვი, რომ 66000 ჰექტარი ჩაის პლანტაციიდან დარჩენილია სულ რაღაც 2-3000 ჰექტარი და ისიც რამ მდგომარეობაშია ჯერ კარგად არ ვიცით, იმიტომ რომ ინვენტარიზაცია და პასპორტიზაცია არ გაკეთებულა. ჩაის ენაცვლება რამე ბატონო თენგის? Და ეს ყველაფერი, აი დანარჩენი გაჩნდება კითხვა დანარჩენი 66000 ჰექტარი სადაც წავიდა. Სამწუხარო დიდი ფართობი გაველურებული და გატყვევებულია, რაც სასოფლო სამეურნეო სავარგულად გამოიყენეს. Ბოლო წლებში დაიწყო ჩაის პლანტაციების ჩანაცვლება მოცვის პლანტაციით. Ჩაის ამოძირკვა და მოცვის პლანტაციის გაშენება ამ ეტაპისათვის ბეჩაებს არ ეწყინება და ვიტყვი, რომ მოცვის პლანტაცია უფრო რენტაბელურია ვიდრე ჩაის. ჩაი უფრო გრძელვადიანია და მოცვი უფრო სწრაფად იძლევა მოსავალს, მაგრამ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მოცვის მოვლა მოყვანა გაცილებით ძვირისია მოვნებაა, ვიდრე დაუშვათ ჩაის მოყვანა. ამდენად, აქაც არ უნდა, ასე ვთქვათ, გადავწიოთ ბაგირი ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს, ორივე უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ჩაის მეურნეობის მოწესრიგება შეიძლება კიდევ ჩვენს ქვეყანაში. რაც დარჩა პლანტაცია, იმას ძალიან, ასე ვთქვათ, კარგად და გეგმაზომიერად ვიყენებთ. ჩემ დასაბედურად მე ვიტყვი ამას რეკლამათა ჩამეთვლება. Სახელმწიფო პროგრამაც არსებობს, ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამა, რომლის ქვეშაც სახელმწიფოს თანადაფინანსებით უკვე 1000 ჰექტარზე მეტი ჩაის პლანტაციის გამოყვანა, ეგრეთ წოდებული რეაბილიტაცია განხორციელდა. ეს გამოიწვია იმას, რომ ჩაის ნედლეულზე, ჩაის ფოთოლზე გაჩნდა მოთხოვნა. გაჩნდა რამოდენიმე მიკროფაბრიკა, საოჯახო ფაბრიკები, რომლებიც ამუშავებენ ძალიან მაღალი ხარისხის ჩაის პროდუქციას და ძალიან ძვირადღირებული პროდუქციას აწარმოებენ და სხვადასხვა რეალიზაციის ბაზარიც აქვს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. მინდა გითხრათ, რომ ქვეყნის შიგნით ქართული ჩაის გაყიდვების ხვედრითმა წილმა 5%-დან 20-25%-მდე აიწია და ეს ტენდენცია გრძელდება და თუ ეს გაგრძელდა, ცხადია პლანტაციაც საჭირო გახდება, ნედლეულიც საჭირო გახდება და უფრო მეტი პლანტაცია შევა ექსპლუატაციაში. Და ხალხის დასაქმებაზე რას ვიტყვით? Აი ადრე ძალიან ბევრი ადამიანი იყო დასავლეთ საქართველოში დასაქმებული ჩაის პლანტაციებში და ახლა მომავალში როგორ არის? Როგორ იქნება საქმე? ჩაი თავისი, ასე ვთქვათ, სტრუქტურით ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი იყო, განსაკუთრებით დასავლეთში იყო ჩაი და დასავლეთის რეგიონებში: გურია, სამეგრელო, იმერეთი და აჭარა, აფხაზეთი. ამ ჩაის ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად დანგრევის შემდეგ ეს ხალხი დარჩა უმუშევარი და თურქეთში დადის მათი ჩვენ და სამწუხაროდ ხალხმა, რომელმაც ჩაის პლანტაციების მოვლა მოყანა და კრეფა იცოდა და ამის სპეციალისტები იყვნენ, დასჭირდა ჩვენს მეზობელ ქვეყანას და იქ გადადიან და იქ მუშაობენ ჩვენ და სამწუხაროდ. Აქ პლანტაციების დარჩა
ის ამდენ ხალხს ვერ შეინახავს და ვერ დაასაქმებს, ცხადია და ეს ძალიან ცუდია, მაგრამ კიდე იმას ვაგროთ, მოცმა ჩაანაცვლა გარკვეული და იქ მოცვი დაასაქმებს. Დაუშვა და სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა უნდა გაგზელდეს ისე, რომ ჩვენს გლეხს არ მოუწიოს სხვა ქვეყანაში სამუშაოდ წასვლა. ბატონო თენგიზ, მე ვიცი, რომ ეხლა თქვენ არ ხართ ესეთი ფართო კუთხით სოფლის მეურნეობის სპეციალისტი, მაგრამ მაინც მაქვს ესეთი კითხვა. საქართველოში გლეხს თუ მუყაითად იმუშავებს და ახალ ტექნოლოგიებსაც დაეუფლება, შეუძლია ღირსეულად თავის გამოკვება, თავის რჩენა? Კიდევ ერთხელ ვამბობ, რთული საკითხია. ამაზე ჩვენ გვიფიქრია. ჩვენი სოფლის მეურნეობა ისევ ჯერჯერობით ჩარჩენილია საბჭოთა ინდუსტრიის ფორმულებში და ესე იგი ახალი ინოვაციები აი სოფლის მეურნეობაში სიახლეები ძალიან ძნელად და რთულად შემოდის. ეს ერთი თემა და მეორე ისევ იმ თემას უბრუნდები. Ჩვენ ცერემიციანი ქვეყანა ვართ და როდესაც მიწის პრივატიზაცია განხორციელდა, დაურიგეს გლეხებს გარკვეული ფართობის მიწები და ყველას თავისი კონტური აქვს, ასე თქვა, მცირე კონტურიანი მიწები, სადაც მეურნეობას ვერ განავითარებს. შეიძლება საოჯახო მეურნეობა განავითარო და უშუალოდ რაღაც მოიყვანოს სიმინდი, ლობიო და თესო საკუთარი მოხმარებისთვის, მაგრამ ინდუსტრიისთვის, ასე თქვა, და ფერმერული მეურნეობის შექმნისათვის, რომელიც სხვა შემოსავალს მოიტანს, ძალიან რთულია. მაშინ უნდა მოხდეს გაფართოება, კოოპერატივების შექმნა, ასე ვთქვათ, აი ესეთ რაღაცა გაერთიანება, ხო? გაერთიანება მიწების და რომ ერთ კონტურში რაღაც აი ფერმერული მეურნეობა შექმნა ამა თუ იმ სახეობის სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია. თქვენ ბევრი გემუშავეთ აი ეგრეთ წოდებული კონფლიქტის ხაზის მიმდებარედ, როგორც ენგურის მიმართულებით, აფხაზეთის მიმართულებით. ჩვენ ფილმში არის ნაჩვენები, თუ როგორ ცხოვრობს ხალხი ქვემო ქართლში კონფლიქტის ზონაში. კონფლიქტის ზონაში ცხოვრება ძალიან მძიმე გახდა შეერაღებული კონფლიქტის მერე, რაც ხალხმა დაკარგა სავარგულები, ასევე სარწყავი სისტემები და ეხლა სახეზია თითქოს ხელახლა აღორძინება ამ მეურნეობების. ეს ხომ იძლევა იმის პერსპექტივას, რომ ასეთი ძალისხმევით, სახელმწიფოს დახმარებით, საერთაშორისო პროექტების ჩართულობით აღდგეს, ესე იგი, და უკეთესად მოწესრიგდეს სოფლის მეურნეობა, როგორც აფხაზეთის მიმართულებით, ისე სამხრეთ ოსეთის მიმდებარე ტერიტორიებზე. ასეთი სახის პროექტები ხორციელდება დღესაც და ეს ერთის მხრივ ხელს უწყობს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შექმნას და რაც უფრო ჩემის აზრით მნიშვნელოვანია რაღაც კავშირების გაბმას კონფლიქტის ხასმიღმა. არის რამოდენიმე პროექტი, რომელიც დაუშვათ ეხმარება როგორც ეკონომიკურ საქმიანობაში გლეხებს, როგორც კონფლიქტის ხასაკეთ ისე იქეთ და პლუს ამას ხდება ამ ხალხის გაერთიანება ერთი საქმის მიმართულებით და კავშირების დამყარება, კონტაქტების დამყარება და ესეთ სიტყვას ხმარობენ ნდობის აღდგენა, რაც მე უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია, ვიდრე დაუშვათ რაღაც სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების გასწრება. ვინ გვიჭერს ამაში მხარს, რა პროექტებია და თუ შეიძლება რამდენიმე მაგალითი მოგვიყვანეთ? ამაში ძირითადად დასავლეთის სტრუქტურები გვიჭერს მხარს, ევროკავშირი ალბათ, გაერო. ევროკავშირი, გაერო. ესეთი პროექტია გაეროსა და ევროკავშირის ერთობლივი ინიციატივა კობერმი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ. ძირითადად აი ეს კობერმის პროექტები იყო ბოლო სამი წლის განმავლობაში, ჩვენც ვიღებდით მონაწილეობას და პარალელური პროექტი იყო აფხაზეთის მხარეს. ძირითადად ეს პროექტები ეხებოდა ნდობის აღდგენას. მაგრამ ნდობის აღდგენამდე ასე ვთქვათ, ერთობლივი საქმიანობა შორის კოორდინაცია იყო. აფხაზური მხარე ახორციელებდა რაღაც სამუშაოს აფხაზეთის ტერიტორიაზე, ჩვენ აქეთ მხარეს და კოორდინაციაში ვიყავით. მაგალითად ერთ მაგალითს მოიყვანეს, ეს ეკონომიკური მიმართულების პროექტი იყო, კოლხური ბზის პრობლემები მოგეხსენებათ, იქ ორი დაავადება დაემართა, პეპელა და სოკოვანი დაავადება და პრაქტიკულად ბზა როგორც აფხაზეთში ეს საოცარი
bunebas da landshaps khmnida ise dasavlet sakartveloshi praktikulat ganadgorebis piras mivida da aim kolkhuri bzis gadarchenis proekti daitsera ik phares abkhazetis abkhazebi mushaobden raket chven sadats gadarchenli plantatsiebi iqo vrat tqeshi bzis isin chven avighet kalmebi dagvekhmara kobermi sertshos organizatsia da movatsqvet satvurebi rogo chven chven phares da abkhazeba ik phares მოვახდინეთ ბზის დაკალმება და ამ დაკალმების ასე ვთქვათ მეთოდოლოგია სხვადასხვა მეთოდი შევიმუშავეთ აფხაზები თავის კუთხით მუშაობდნენ ჩვენ და კოორდინაციაში ყველაზე საუკეთესო მეთოდოლოგია ბზის დაკალმების შევარჩიეთ და გამოიცა ნაშრომი რომელიც დარიგდა მუნიციპალიტეტებში ეს გამოყვანილი ბზაც ასევე დარიგდა მუნიციპალიტეტებში შემდეგ ორი წლის მერე ესენი გადაერგო და ეში გადავიტანეთ ასე ვთქვა და დღესდღეობით მე არ დავიჯინებ რომ ამ პროექტმა მოახდინა რაღაც ფურორი მაგრამ კოლხური ბზა გადარჩენის გზაზე დადგა ასე ვთქვა და აფხაზეთში ისევ დაიწყო მაგახარება და ასევე დასავლეთ საქართველოში და ეს ციგნი დარჩა ციგნად თუ რაიმე დაემუქრება კიდევ კოლხურ ბზას მეთოდოლოგია არსებობს როგორ უნდა გადავარჩიროთ და დავაკალმოთ და გადავიტანოთ ბატონო თენგის, აი ეს აქტივები, აი ეს თანამშრომლობის აქტივს გულისხმობ, ხომ არსებობს, ხო ინარჩუნებთ ამას და მომავალში შეიძლება, ხო, ალბათ, რაღაც პროექტების განხორციელება. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ ვობ, ეს პროექტები ახლა კოლხური ბზის გადარჩენა თავისთავად კეთილი და კარგი საქმეა, მაგრამ მე უფრო დიდ საქმედ მიმაჩნია აი ამ პროექტის განხორციელების პროცესში ადამიანური ურთიერთობის დამყარება და ნდობის აღდგენა. ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინეთ ამ პროექტის ფარგლებში აფხაზეთში და იმედი აფხაზებიც ჩვენ მეგობრად ვთვლიან. ასე რომ ეს თემა უფრო საშური საქმეა დაუშვათ ვიდრე კოლხური ბზის გადარჩენა. ისიც კარგია, მაგრამ ეს უფრო იმაჩნია მომავალში აღდგენა, ასე ვთქვათ. მომავალში თუ ვიოცნებებთ და ალბათ ოდესმე გვექნება უკეთესი მდგომარეობა, პოლიტიკური მდგომარეობა რაც საშუალებას მოგცემს თანამშრომლობის იქნებ ეკონომიკური ურთიერთობებიც დავიწყოთ მათთან ერთად არსებობს უკვე ის პოტენციალი თქვენ შორის რომ იქნება გამოყენებული და იქნება საფუძველი მომავლისა. კი ბატონო, ეს რა თქმა უნდა, ყველა ეს ნაბიჯი რომელიც დღეს გადაიდგმება ამ საერთაშორისო პროექტების ქვეშ მე მაძლევს იმის თქმის საფუძველს რომ ჩვენ შეგვიძლია თანამშრომლობა. ესე იგი ძალიან უხეშად თუ არ გამოვიტყვი რომ ჩვენ ყველაფერი რაც წარსულში იყო უნდა გადავდოთ განსაკუთრებით იარაღი ჩვენ იარაღი არის ის რომ ჩვენ აფხაზები ჩვენ და ოსები ვართ პრაქტიკულად ერთი მენტალიტეტის თითქმის იდენტური ტრადიციების მქონე ხალხი და ჩვენ ერთად ცხოვრებისთვის ვართ განწირული, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით რომ ვთქვა, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გავითავისოთ და ეს პატარა მაგალითები, რაც მოიყვანე, ხო, მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად შევდივართ ერთმანეთთან კონტაქტში და ძალიან სწრაფად ვამყარებთ თბილ და მეგობრულ ურთიერთობას. ამიტომ ყველა უნდა ვეცადოთ, რომ ამ გზით ვიაროთ. დიდი მადლობა ბატონო თენგის საინტერესო საუბრისათვის. მაყურებელ შევახსენებთ, რომ მომავალ კვირას ჩვენ ვანახებთ აფხაზი ტელეჟურნალისტების მიერ მომზადებულ ფილმს, რომელსაც ჰქვია სოფლის მეურნეობა აფხაზეთში. ეს ფილმი მოამზადეს იულია კაზლოვამ და ედუარდ არაქელიანმა. ახლა კი მაყურებელს შევთავაზებთ ქართულ ფილმს, სტუდიაში მომზადებულ ფილმს, რომელსაც ჰქვია სოფლის ცხოვრება და მე თქვენ დაგემშვიდობები, თქვენ კი გთავაზობთ რომ უყუროთ ამ ფილმს. კარგად ბრძანდებოდეთ.
საბჭოთა პერიოდში ეს შენობა დაბა ლაითურის პროფტექნიკურ სასწავლებელს ეკუთვნოდა. Ამ პროფტექნიკურ სასწავლებელში 300-მდე ბავშვი სწავლობდა და ისინი სოფლის მეურნეობის სხვადასხვა სპეციალობას ეუფლებოდნენ. Აქ იყო სასადილო და საერთო საცხოვრებელი, სადაც ისინი ცხოვრობდნენ. Დაბა ლაითური მდებარეობს დასავლეთ საქართველოში, შავი ზღვის სანაპიროს მახლობლად გურიაში. საბჭოთა პერიოდში ლაითურში საკავშირო მნიშვნელობის ერთ-ერთი უდიდესი ჩაის მეურნეობა გაშენდა. დღეს კი ჩაის წარმოება თითქმის შეწყვეტილია. საბჭოთა პერიოდში ალბათ ჩაისში მუშაობდით. კი ბატონო, ჩაისში მუშაობდით ახალი. Mere ra mokhta, ai rogor shechva. Mere, ai kvegana ro eria, deria, ai shechvala. Ai chai da igeni steishala, pamlike vigeni da davchit umushaulebi. Maramdes men rusetshi mozdraobdi, mushaobdi. No imdes pom mushaobdi, ojaqs varchendi. Mere Turketis gzaro geiksona ikane devitsqet, sharol da ikane mushaobdi. Otar Dumbatsis ojaqi chais meurneobashi samushaot. Gasuli saukunis 60-ian tslebshi magaltiani aqaridan chamoasakhles. Umetesi akane akiden umetesi qualadadis. Akidan ger dasavlet sakartvelodan nakhvari procenti meti turketshia. Chaishida biwerta mushao. Anazgavreba uketesia ratkomaunda vidre ak sheigleba. Ratkomaunda anazgavreba uketesia da sagamas ro medikhar rats namshavari da არა გამორეცხოლეს სრაზო მოქცეს. კიდა რომ დაამთავრებს სამუშაოს, მაშინ გაძლევს. პატიოსნად და კორექტულად. ხო, ოჯახში ხარ, ოჯახში მიღებული ხარ, გაჭმენ გასმენ და სამამას ფულია. კიდა დაასრულებს სამუშაოს და სამასლე ხანს მოქცეს როგორც კიდა შე. ახანე ყოფნას ჩემთან მე წელსადის ეგევიდა მანეთი არამერი ახანე. იქიდან რო შემოვაკ, ის სამთვეს მუშაობდა, წელს მუშაობ, ორი წავალ თუ სამი წავალ. Am valit să-ți vistolep, da, kide la asta, să o jax va ha mai kide. Ce te lebi sta? Natela, tu ești în acel gunda la paraki, ce ai nevoie de tot, tu ești amu. Chamo din gunda, da, da, sunt raid. Mă mai în spic robdi, rom șromeli, halhi, adgil zic gamona, hau da, samu șaus. Ok. Să cartilo și ravit, ce aba. Ცოტა მოცვია, ცოტა ჩაია, მაგრამ აი ორი კაპიკიც არა საქართველოსთვის მაგ. მოცმა თუ მოიმატა. რამდენი უნდა გახდეს, რომ თავი იჩინო ერთ-ერთ წელიწადში მოდის. მაგრამ არიან ისეთი გლეხები, რომლებიცაც მიწა აქვს და მიწით ირჩენენ თავს. მიწით რამდენს ირჩენ თავს? რამდენს ირჩენ? არც მოდის არაფერი, იმიტომ რომ მიწა გამოფიტულია. იმ მიწას მოვლა უნდა ძროხავს, ვინ არ ხავს. Ai. Ik rom qidulobt rom uarot im mitsas damushaveba ki unda da varao ragatsas izamara. Ima sasuti da ragatsa jirdeba. Tsamali jirdeba da ami sashvaleba ar aris faktiura. Akidan turkesi dom dges katsi cham midis samushaot is vinujdeni midis is katsi. Tola i popunebi za ikane ar midis. Ikane isi. Ho. იმას მაგ უჭირს ან ვალია კან ან რაღაცა ანეგი თუ არა. იკაცი თურქეში არ დავა. იქან ისე ან ასეთ პადიონში ნაზი და ჩაი და ხან ასეთ იმაში და თლადვილი სამშო არა მაგან რო თოლა ფული მოხსენა სულით. ასე უნდა მეჩვენე ოფლი. გურიაში პირველად ჩაის ბუჩქები ორი საუკუნის უკან გურიის მთავრის მამია მეხუთე გურიელის ბაღში გაახარეს. ჩაის ყოფილი პლანტაციების ადგილას დაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. აქ მოცვის ახალი პლანტაციები გაშენდება. ზედი 20 ჰექტარი. ამ 20 ჰექტრიდან 10 ჰექტარი დავრგეთ 2016 წელს და 10 ჰექტარი არის ერთი წლით უფრო ახალგაზრდა.
Tamara Lebanidzes mdidari biografia aks. Parto sazogadoebam is sakartvelos garemos datsvis ministrisa da bank Konstantas martvelis postit gaitsno. Ai rogor mohta ro tamokhvedi ese periferiashi regionshi da mokide ai am samsakhurs kheli. Ai eseti utsnauria tskhovreba. Ese mohta imitom rom dan perspektivulia da tan sasiamovno soplis meornoba. Amitom nu finansor sektorshi tsan didi khnis ganmavlobashi sakmaot diri gamotsileba davagrovet menedjmentshi da tsmere nu svadasvo mizazebis gamo mogvekhta shetsula. Ასე ვთქვათ, საქმიანობის და გადავწყვიტეთ, რომ გამოგვეყენებინა ის შესაძლებლობაც, რასაც სახელმწიფო იძლევა. სახელმწიფო პროგრამა დანერგე მომავლის ფარგლებში ლურჯი ველის მეურნეობამ მიიღო მოცვის ნერგების 50 და სარწყავი სისტემის 70% დაფინანსება. მეურნეობამ ასევე ისარგებლა შეღავათიანი აგროკრედიტით და ამერიკის განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით. Moțuic modes cargat să de ceai modi, de într-o ceai să-ți javenie de agiundu. Da? Aia e zirtat, trebuie să-ți tocmai nehla heda, o te sari, ce au lebrivat, tradițiul, metodit, mocanil, moțui, am nia de gze. Vistir de ba, aia e scargi nahopi. Vinari am mis mocmare. Și de bazar zeți popularul, gahta, moțui, bolot, lebiscani, ma vlobași. Tumca თავისთავად ძვირი პროდუქტია. Ძვირი არის არა იმიტომ, რომ ვთქვათ, მოცვისე წარმოებელი ადებს ამ პროდუქტს ასეთ ფასს. Ძვირი ჯდება მისი მოყვანა, ანუ თავდაპირველი ხარჯები საკმაოდ მაღალია და შესაბამისად პროდუქტიც ძვირია. ხა წელს ვერ გავიტანეთ არაბეთის ქვეყნებში რიგი მიზეზის გამო, იმიტომ რომ კოვიდი იყო და ფრენები არ იყოს, თუმცა გავიტანეთ რაღაც რაოდენობა ევროპაში და რუსეთში. Ну, ძალიან მაღალი დიდი მოხმარებაა და ესეთი მაღალი მოთხოვნა არის რუსეთის ბაზარზე. დღეს 156 ადამიანი ყავს ერთი კვირის წინ 200 ყავდა. Ანუ ეს ის ხალხია, რომლებიც Turkeci de adiodnen holme. Ce ai sami sezoni modiste, eserti moile, odam tot. A samu și au oțot, are am și tu eoși. Ta nehla pandemia ruare, albat suvert sau a hoa da mi-a nisfaga în samu și au. Da, nu știu nimic, dar e mușeu. Deci, cum telim te vani, ho? Plantația și Temur Buțhrikidze Gavițani. Temuri Tamar Lebanidzis erdguli partnioria. Rogurt Spirat Hovreba și Ise Sakmeși. Is Tamaris Meugle, da Meurneobis directoria. Ehla vesa obrebodi krepaves, nu ehlac, da. Sotac uhan, ro, naklebi guako, meti gvanas gaureba, ho, ai meti iarisu, dar ara, hteba. Შეიძლება ითხოვს რომ ლარი მეტა ხა ლარი რო გადავიხო და მე ვერ გამავითარებ. Მემული ვარ ხო? ახლა რო იყო ჩვენ უკან დიდი ინვესტიცია, დიდი რაღაც აკუმულირებული თანხები, მაშინ რა თქმა უნდა, მაგრამ მივყვები რის შესაძლებლობაც. თორე მათი მესმის გადასარევად მესმის. მეც ვიცი რომ ეცოტა. Როგორც ჩანს, ლურჯი მოცვის მეურნეობაში პრიორიტეტულია ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და განვითარება. Მეურნეობის მართვა კომპიუტიზირებულია. ლურჯი მოცვის ყველა რიგს, მკრეფავების ყუთებსა და ბეიჯებს თავთავისი შტრიხკოდი აქვს. Ამით აღირიცხება ვინ, სად და რა წონის მოცვი მოკრეფა. Მაცივარი ჩართულია, იწყება ტემპერატურის დაბალობა, 12 კილომეტრში გადაგვაქვს, ფასოვდება და გადადის 0 გრადუსიან მაცივარში. საიდანაც ერთი დღე არ შეიძლება, იმიტომ რომ მე ყავს დიდი ჰაერში იყიდება რა იყო და ჯეჯორობით გვემართლებს, კი. მოკრეფილ კენკრას სამაცივრე საწყობში გავყევი. გურიაში ციტრუსებისათვის აშენებული მაცივრები ზაფხულში კენკრით იტვირთება.
განახებთ როგორ ცივდება ველიდან შემოსული მოცვი, უნდა დავიდეს კონკრეტულ ტემპერატურამდე, იმ ტემპერატურამდე რაც მაცივარში მეგზურობა ლურჯი ველის კიდევ ერთმა დამფუძნებელმა ლევან ლებანიძემ გამიწია. Etichetii, da, ucum zadaris producția. Ce-am tu ești măul odnelei, comații varșim, crepau ebiți gupistum roba. Lurgi Velis administrația, msaci roceatuala, moțui țina sa realizație o etapă bi colectivistui zgaiețno. Როგორც ჩანს, ეს თანამედროვე მეურნეობის მართვის ახლებური მიდგომაა. მაცივარში ექსკურსია დამთავრებულია, მკრეფავები პლანტაციისკენ გაეშურენ. Როგორც ირკვევა, ლაითურიზმ მსგავსად დედაქალაქის მახლობელ სოფლებშიც მოსახლეობას მსგავსი სირთულეები აქვს. Სოფელი ორბეთი თბილისიდან 8 კილომეტრში და ზღვის დონიდან 1300 მეტრზე მდებარეობს. ორბეთს ბევრი სიკეთე აკლია: გაზი, წყალი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სხვა. სავარაუდოდ ეს არის სოფლის დაცლის მთავარი მიზეზი. Კარიდან ბიტონი აქ და ვერ გაუკეთე. Თემურ დალაქიშვილი სოფლის ერთადერთი წყარო შეკეთებით იყო დაკავებული. მეტი გზა არა გვაქვს, აბა. დინარე ჩვენ არა გვაქვს და არაფერი. Წყაროს შეკეთებაზე მზრუნველ ნათელასა და თემურს მეზობლობის გარდა საერთო საქმეც აკავშირებთ. ისინი ერთად უვლიან სამეზობლო საქონელს. Ათელა დღეს მარტო ხართ? დღეს მარტო ვარ, მარტო. აი ეს პატარა კაცი მეშველება მარტო. ხო. რა ხდება, სადაა თქვენი პარტნიორი? ჩვენი პარტნიორი სათიბზეა, დასულ. პრესავს, გათიბეს და ახლა უნდა დააპრესინონ და ცივა მოვიტანოთ. სულ საქმეები აქვს, მაგრამ თავისუფალი დრო ძალიან იშვიათია. ეგ სულ დაკავებულია, სულ ფიზიკურად შრომობ, ძალიან ბევრს შრომობ. აი ეს ტაჭკა გადავყარო? ხო. აქეთ ხო? საერთოდ არ არის მეუღლე მეხმარება ხოლმე. ძალიან ყოჩარი გოგოა ეს, ის რომელი ძალიან. გვერდზე უძა. თავის მეუღლე ძალიან ყველაფერში ეხმარება და ნულიდან დაიწყეს ცხოვრება და აიწყოს ნენელა ყველაფერი. სოფელში თუ ცხოვრობ, უნდა ივარდო, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი არ კადრულობს და აღარ უნდა სოფელი. ეს ყველაფერს თავისი ჯანით, თავისი ხელით ეწვალება. ეხერხება კიდევაც გამოდის კარგად საგლეხო საქმეები. ეხლა არის თიბათვის პერიოდი და თუ ეხლა არ გაითიბა და არ მიუტანეთ ზამთარში რა შევაჭრეთ? ვერაფერს.
Presis mancana moa da aim ghoareulebs da presa stukebat. Kho. Tsatsa unda gamosuliqo 100 presi da anu 200 presi gamoa 50 presi. Esa gamoiqvia gvalvema ro balakh ar mokhda tsima gaachera balakhis zarda gashra ekhles ukve es ukve una daipres. Xelit dam mushaoba qelas ezareba tore komunistebi dros sad iqo amdeni tekhnika ru es an eseti moqobilebebi ro tekhnikas muekuchebina da ragat xelit protsa ai xelit tvat eset satibelebi ki iqo mara es potskhebi svanairi iqo telsopelshi iqo erti meornobashi ori tsali da meornobashi titonve amushaoebdne გლეხახს ვინათხოვებდნენ ვიგამოაყოლებდა ტექნიკა. სუ ხელით თიბებოდა ესეთი ადგილები. აი ეგ სუ ხორბალი ითესებოდა, ჩხალა ითესებოდა მეურნეობის დროს. ეხლა უფრო ტექნიკა არის, მაგრამ მუშახელი აკლია, ხო? მე ვიცი შენ ახალგა ახალგაზრდობა აღარ არის და ვინ დაჯდება აი ტექნიკაზეც ვისიც გინდა იყოს. გულისხმიერი და ხელმარჯვე თემული ყოველთვის მზათა თავისუფალ დროს მეზობლებს დაეხმაროს. აი რამდენი საქონელი უნდა ყავდეს, რომ თავი გაიტარო. სახში ახლა ერთი დილა საღამო ერთი 10 ლიტრა არძე მაინც რომ მოგწე ზროხა. თავს გაიტარო რა, მშიერი არ იქნები. ხო. მაგრამ მე ნახირშიც ხალხი არ ყოფნის, ხო, ნახირში? ნახირშიც ა სოფელში მოხუცი ხალხი არის და მე კიდე აა ერთი ადამიანი რომელიც გავწუდე. მე ცხო ჩემი საქმე. ეს ცხენიც იყიდე, იმიტომ რომ დასახმარებლად. შეშა რამე ხმელი შეშა ზამთრისში რომ მოვზიდო. დიდან ყიდა ხო რომ საცა შეშა არის თქვა ხმელი შეშა იქ ტექნიკას ვერ მიიყვან. ნედლ შეშას არ ავჭდირო. საკმარისი არის ჩემთვის ხმელი შეშა და ტყვილა უნდა დაალპეს გაფუჭდეს ტყეში და თვითნებურად ხმელი და იმას ვეზიდები. არც წეს ვაზიანე პირიქით ვასუფთავებდა. მაგაზე არ ჯარიმა არ იქნება, ხო? წესით ბილეთიც უნდა აიღო და ასე შემდეგ. აჰა. საზოგადო ავტობუსი არ დადის, ხო? არა. ბავშვობაში ხო იყო? კი. ლარი რა მანეთი. ეხლა არც ეგ არა. დრეგვევი შამთა ვანათი არ არის ერთი მანათიო. ჯინდენი ხალხი მირეკავს რომ ესე იგი აი ჩემი თავი ძალიან დიდი ვიღაცა მგონია ხოლმე ხანდახარო. მეთ კიდე გამალებეთ რა თავი ჩემ მეტი ადამიანი არ არსებობს. ვინმე ნახე დაურეკეთ ხანი ნომერ შევადგენე იმას უთხარი ამას უთხარი წავედი თურქეთში. თურქეთში რომ მე მუშაობა უნახი აქ რო იქ აქ რო ის ადამიანმა იმუშაოს გინდა დედამიწა დაამუშაო მიწა დაამუშაო შენი ნაკვეთი მე არ წავიდოდი თქვა თურქეთში რა მე სიტუაცია და უბრალოდ სურათივით რომ ნანახი მქონიყო და ან ვინმეს მოეყოლა ისე რომ ვიმუშაო ალბათ მართლა ყველა ოჯახი თავის ოჯახს აი თავზე გადაუვა ისე კი არა რომ უბრალოდ იყოს მაგრამ არ უნდა ხალხს მუშაობა არ უნდა ახალგაზრდობა წავიდა მოხუცი 85 წლის არის და თავისი 4 ძროხა ძლივს გამოყავს სანახირომდე და იმ რაღა უნდა გააკეთოს.
თემური თავისი ცოლშვილით ძმისა და მშობლების სახლში ცხოვრობს. ოჯახისაგან მას სამოსახლო მიწა ერგო, თუმცა იქ სახლის აშენება მისთვის იოლი საქმე არ არის. Да, იძულებული ვარ, რომ დავფიქრდი და ასე შემდეგ დავადგე და გავყიდო ეს ჩემი სამოსახლო და ვიყიდო სხვაგან სახლი, რომ ბავშვებსაც სკოლაში ვატარო და ასე შემდეგ, თორე სკოლაში რა ხდება აქ? მასწავლებელი უფრო ბევრი არის ვიდრე მოსწავლე. ორი ბავშვი და ერთი ბავშვი რო ერთ კლასში იქნება, ეგ უკვე სკოლა აღარ არის ჩემი აზრით. თემურს დედაქალაქში გადასვლის ამბიცია არ აქვს. ის ფიქრობს რაიონულ ცენტრ თეთრი წყაროში გადავიდეს. იქ შეიძლება მიწასთან რაღაც მოგიწიოს, ხო მშო? უფრო მინდა რომ მიწიანი სახლი თო корпусები არის რო $3000-ში თქვა შევიწრიო. არ მინდა ეს корпуსი. გასაგებია. ეზოიანი სახლი. ეზოიანი სახლი მინდა რო. ან ციცილა იქნება, ქათამია ბავშვებს გაუზდი იმ ციცილას. და იმ корпуსში ციცილას ხო ვერ ავიყვან, გინდას მეორე იყოს და გინდას პირველი. ძნელი არ არის საქმე. ძნელიც არის. მიქაულები, მიქაულები. სუნიც აქვს, მაგრამ საქმეები არ აქვს რა. შიერი რო არ ვიყვეთ, მეტი საქმე არ აქვს. უკან დასახელი გზა არ არის. რაც მე არ მეხალისება, მაგრამ რა აქვს? ბავშვებს ჭამა უნდა. აი ახლა ვიმყოფებით ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვართან, რომელიც აი ახლა არის გავლებული ესე მავთულ ხლართები. ამის იქით ქართველებს ეგზალებათ გადასვლა და მეც მაფრთხილებენ, რომ აქ დიდხანს არ გავჩერდე, რადგანაც რუსების უაკვირდებიან აქაურობას. მივდივართ ამჯერად აქედან. ეს შიდა ქართლია. აქ მეხილეობა მებაღჩეობით განთქმული სოფლებია. თუმცა დღეს ადამიანებს აქაც არ უხინთ. ქართულ-ოსური კონფლიქტის გამო მოსახლეობა თავისებური შიშის ქვეშ ცხოვრობს. ბორდერიზაციის შედეგად კონფლიქტის ხასთან მაცხოვრებლებს აქვთ რისკი დაკარგონ მიწა, სახლი და თავისუფლებაც კი. გაძლება ქონდა? აჰა. დადგეს და იჩუჩუნოს რა გვინდა ყოლება. მე არ ამქონდა, არც სახლი მქონდა, არც კარი მქონდა, მშობლები და ძმა ცხოვრობდნენ. აჰა. არ გაქცეული ვარ ახლა სასტუმროებში და იმეებში, იმიტომ რომ დავდექი აქ და იმიტომაც ახალძლიერა. ხო, მადლობა ღმერთსაც. ახლა იქა მეფობაც არ მინდა სასტუმროში და ამის. აქა შრომა და რა ვიცი მე სოფლოზე. გიორგი ლომოური ცხინვალელი დევნილია. ქართულ-ოსური კონფლიქტის დაწყებისას მან თავი მამაპაპისეულ სოფელ არბოს შეაფარა, სადაც აიღო მიწის ნაკვეთი და დასახლდა. განათლები ზოოტექნიკოსმა აქვე პატარა ლიახვის ნაპირას სათევზე მეურნეობა შექმნა. გასარწავიანება იყო ხოლმე ზემოდან, ვანათიდან. ანუ საბჭოთა პერიოდში ცხინვალის რაიონის სოფელ ვანათთან
დინარე პატარა ლიახვიდან სარწყავი არხი იღებდა სათავეს, რომელიც გორის რაიონის რამდენიმე სოფელს წყლით ამარაგებდა. კონფლიქტის მერე წყალი დაკეტეს იქიდანა და დავჭით უწყლოდ ეს სოფლები. არბო, ქორდი, დიცი და გარკვეული ნაწილი ტირნისის არხის ზემოდან და ნაკვეთები. Ну, მერე რა, ახლა გაუსაძლისია და გლეხთუ წყალი არ აქვს სოფელში როგორ გაჩერდება რა. Ну, აი გაკეთა და მერე ესა ვენაცვალე ღმერთსაც ამ თავრობასაც და სოფელს. 2012 წელს 20 აგვისტოს საქართველოს მთავრობის მიერ ევროკავშირის მონაწილეობითა და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო მხარესთან შეთანხმებით წყალსაქაჩი ამუშავდა. ზედ ოკუპირებულზე, ზედ სეტკის ძირში გადის აი ეს არხი და იმაში ჩაედინება 1 კილომეტრი მიაკ აქედან. და იქიდან მერე ნაწილდება აი ეს ძველ არხებში. კი, ძველ არხებში და ისე და ამოისუნთქა ხალხმა, ეხლა მოყავთ დიდძალი კიტრი, პამიდორი, რავი, 1000 ისა რო ტონობით მოყავთ კიტრი. აი 10 ტონამდე ადიან ხალხი რო გლეხი რო მოყავს და ეხლა 10 ტონა ხუმრობა სულაც არ არის. გასარწყავიანებამ სიცოცხლე დაუბრუნა ახლომახლო სოფლებს. ამ წყალსაქაჩს გიორგი და მისი შვიდკაციანი გუნდი ემსახურება. უამრავი რაღაც ტელეში პანდემიის პირობებში ქალიშვილი და შვილიშვილები გიორგისთან სტუმრობენ. ბავშვებს უყვართ აქაურობა? კი, ძალიან. ხო, და პაპასთან ბევრ დროს ატარებენ? კი, საკმაოდ. გავაკეთე ატმის ნამყენი 4-5 ტონა ატამი მომკლავდა. აი, ჩავდექი რა ფერხულში და მიწა რამდენი ჰქონდათ? რამდენი შეგვყავთ? კი, გექტარი და 25. ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ გექტარი და 25-მა, ნუ ატმის თუ კარგად დაგეგმავდა, აი, სწორი იმით იგესმის ახლა. მე ისეთი ხილი ჩავყარე, მე მაგალითად. გავთვალე, რომ აი რა თქმა რუსეთი როცა აქვე აქ უკვე ფასი. აჰა. აქ რაც იყო მოთხოვნადი. რაც მოთხოვნადი იყო და არის და იქნება, სანამ რავი მე ვიქნები და ალბათ ის ხილი, ხო? ამიტომ და უნდა ხარიქსზე იმუშაო რა, რომ სწორი ფასი გადაგიხადონ ახლა. ხო არის რა, რომ იაქ სუპერმარკეტზე და იმას რო ვაჩუქო, შენი დაგრეჯილი ვაშლი სულაც არ უნდა, მუქთათაც რომ ის. მაგრამ თუ მიუდან წესიერსა და აი რასაც წესიერი მქვია, ხო? კარგ ფასს მოგცევს იმუში. და კმაყოფილი იქნება. ხო. მაგრამ არ დაკმაყოფილდით ამ ჰექტარი და 125-ზე მუშაობით და აგერ გააკეთეთ მერე ბაღი? აქ იყო გაუვალი, აი რო გითხრათ ტყე რა, აკაცია, ჯაგი, უბედურება რო აი, ნუ აი შეუძლებელი იყო ფეხად გავლაგია რა. აი ხელის რო შეგეყოა, აი ესე რო ვთქვა რა და. ეხლა აგედა ეს ბალია, კი, ვიცანი ეს. უკვე ნამყენია და რამხელა ნაზარდი უკვე. აბა, ეს გაზაფხულიდან აკნობავთ. მარა ეს აკაურია. ხო, ეს ქართულია. ხო, აი შვილი ბალი და ნამყენი ესა. თქვენ თვითონ? მე თვითონ. ნუ ერთი წყვით ძალიან მოთხოვნადია. აი ტურისტებისთვის, რამისთვის და მარტო მოკრი ფედა გაუგზავნე რა. მერტო გაუგზავნე. ხო. დამტკიცებული გაქვთ ეს მიწა? თქვენია, ხო? კი, ძალიან მტკიცე. ესე ვისაც უნდა ის კიდურო. ხო, არა, რა თქმა უნდა, ის აღწევს წარმოს. აღწევს, ხო. აუცილებლი რა, მე აი რა ვიცი, მე აი ყველაფერი უნდა გიყვარდეს რა, აი. აი არ უნდა გაიარო ისე რომ ვითომც მე რა რო ხია, მაგრამ აი იმას თავისი ხიბლი აქვს, ყოველდღიურად უნდა ტკბებოდი. აი ხო, აკავარ 24 საათი, მაგრამ აი რაღაცამ სიამოვნებს რა აკავარ. გიორგი დაგროვილ ცოდნასთან ერთად ევროპულ გამოცდილებასაც იზიარებს. მე ხას უსმევ, რომ ხელი აი არავყიდულობ ნაყენს, ახლა გარდა იმისი, რომ ხალი ვიყიდე, ეს შემოტანილია უკვე საზღვარგარეთიდან, სერბეთიდან. აი შეხედეთ რა, წელს და მერმის უკვე მოსავალი უნდა მოგცეს. ამ ჩვენ ჯიშებსა, ძველებურებსა, სჭირდება 10-15 წელიწადი, რომ მარტო უცადო როდის მოგცემს ნაკობს. ხეჭაჭური გამიგია ეგეთი. არა, აი ვაშლებიც ეგეთებია. ვაშლებიც ეგეთებია. უკვე რამხელა წარმატება შეიძლება მიაღწიო, რომ მეორე წელს რო შენ უკვე 10 წელიწადი დაღლილი უნდა იყო კრეფით და მოსავლის მიღები. აი ეს როგორი სტილია, ხო, ვენახივით არის. ვენახივით, ადვილი მოსავლელია. ხო. ადვილი მოსაკრეფია, ადვილი შესაძამლია. ტრანსპორტით ჩაივლი შიგადა. არ დაგჭირდება წელის წვეტა და ვაშლების კიბეებზე ასვლა და ჩამოსვლა. აი მე აი ყველაფრით. ხო, აქაც რო არ მომეცნინე ადგილი, ნახე აი ლობიო დაუბრუნდა და მშვენიერი ლობიოა.
ეხლა თქვენ ხართ წარმატებული მეურნე კაცი. მე აუცილებლი ხართ. აი თქვენი მეზობლები ისინი როგორ ცხოვრობენ ეხლა? ყველა დალხენილია. ყველა დალხენილია. ვისაც შრომა არ ეზარება, ყველა წარმატებული. შეგვიძლია ვთქვა? აუცილებლი პატარა ბიჭები არიან, საქორწილო ბიჭები. აი ვენაცვალებენ იმათ რა. შრომობენ. მაგრა შრომობენ და მანქანებიც აყავთ და კარგად წარმატებულები და ოჯახებიც და აი ნუ რავი აგიტყათ. ბატონო გიორგი, მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ კონფლიქტის ზონასთანა ვართ ზუსტად, აქედან დე ფაქტო სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის საზღვარი არის 500-600 მეტრზე თქვენგან, უნახე მე. მიუხედავთ ამისა, აქ სოფელი არ იცლება? Ну, ехла იცლება როგორ იცი, ბევრი ქალაქში წავიდა, მაინც ემიგრაცია რა ასე თუ. მიგრაცია მაინც. ხო, აი ხო, მიგრაცია. მაგრამ ნაწილი რჩება და მუშაობს გულით და სულით. რა სალაპარაკო, მე ერთი წუთი სხვაგან აი ხო გეუნე, მეფობაც არ მინდა სხვაგან. ხო. აი მე აქ უნდა გემრიელად და გემრიელად კაცო, აი შვილი შვილებს და უნდა გადავაბარო მე ესტაფეტა რო იყვიან ხოლმე. Unda vastavlo auzilebi. Ara bai. როგორც ირკვევა საქართველოში სოფლის მოსახლეობას ყველგან უჭირს. ამიტომ ბევრი მათგანი ტოვებს სოფელს ან სამუშაოდ საზღვარგარეთ მიდის. თუმცა არიან ისეთი ადამიანები, ვინც ადგილზე ახერხებენ შრომის ორგანიზებას. ამჟამად სოფლის ცხოვრებაში გარდატეხა გლეხურ მეურნეობას ფერმერული მეურნეობა ენაცვლება. ეს ადამიანები კი დღევანდელ გამოწვევებს ცოდნის ამაღლებითა და ახალი ტექნოლოგიების დანერგვით უმკლავდებიან. ამით ისინი სოფელს სიცოცხლეს უნარჩუნებენ.